საზოგადოებრივ მაუწყებელზე პირველი დებატები პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს შორის 9 სექტემბერს დაიმართება. კანონის მიხედვით დებატებში მონაწილეობის უფლება აქვს 4 პარტიას: ნაციონალურ მოძრაობას, კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას და ლეიბორისტულ პარტიას. დებატებს ჟურნალისტი ერკა მიშველაძე წაიყვანს და ქრონომეტრაჟი დაახლოებით საათნახევარი იქნება. მისალმებისთვის ყოველ მონაწილეს 2 წუთი დაეთმობა, რის შემდეგაც რადაც ამის წამყვანი თითოეულ რესპონდენტს 3 შეკითხვას დაუსვამს. საზოგადოებრივი მაუწყებლის ინფორმაციით დებატებისთვის კითხვების შერჩევა მოხდება მედიის წარმომადგენელთა მიერ გამოგზავნილი შეკითხობისა და საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ ჩატარებული სოციოლოგიური კვლევის მიხედვით მოსახლეობისთვის ყველაზე აქტუალურად მიჩნეული თემატიკის დათვალისწინებით. პირველ დებატებში საქართველოს სააჩინო კოდექსის 51 მუხლის მეორე, მესამე, მეოთხე და მერვე პუნქტების საფუძველზე მონაწილეობის უფლება აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას, კოალიცია ქართულ ოცნებას, ქრისტიან-დემოკრატიულ მოძრაობას და ლეიბორისტულ პარტიას. 9 სექტემბერს დაგეგმილი პირველ დებატებზე საზოგადოებრივი მაუწყებელი იწვევს აღნიშნული პარტიების მიერ დასახელებულ პრემიერ-მინისტრობის კანდიდატებს. მეორე დებატები 18 სექტემბერს იგეგმება იმავე პოლიტიკური პარტიების საარჩევნო სიების პირველი ნომრების შორის. შესაბამისი ოფიციალურ შეთხობილება პარტიებს დღესვე დაიგზავნებათ და ჩვენ ველოდებით პასუხს, მაგრამ დადასტურებულ, რა თქმა უნდა, პასუხს უკვე 4 სექტემბრამდე.